მას მისანაპირო ზოლზე მოვაჭრების ბულვარის ადმინისტრაცია გადაადგილებას და პროდუქციის გაყიდვას უკრძალავს მოვაჭრემა ხელმძღვანელობას ეს გადაწყვეტილება გაუპროტესტეს და აქცია ადმინისტრაციის შენობის წინ მოაწყვეს. თუმცა მათთან შესახვედრად არც პასუხისმგებელი პირები გამოვიდნენ და არც შენობაში შესვლის უფლება მისცეს. როგორც მოვაჭრები აცხადებენ, სანაპირო ზოლის დაცვის თანამშრომლები მათ ჯარიმებით ემუქრებიან და რამდენიმე მათგანს გასაყიდი პროდუქციაც წაართვეს. მოვაჭრები ამბობენ, რომ მძიმე სოციალური ეკონომიკური პრობლემების გამო საქმიანობის შეწყვეტის საშუალება არ აქვთ და ვაჭრობის გაგრძელებას სანქციების მიუხედავად მაინც განაგრძობენ. Rato un aguizdalon, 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 rato un aguiz